საქართველოს პრეზიდენტის ინიციატივით 11 სექტემბერს თერჯოლაში სპორტის სასახლე გაიხსნა. ზუსტად ასეთივე სასახლე გაიხსნა ხონში 13 სექტემბერს. 12-ში უნდა გახსნილიყო, მაგრამ თერჯოლაში მუშებმა განაცხადეს ამ ხელა სასახლის დაშლას და ხონში გადატანას ერთ დღეში ვერ მოასწრებთ. საკანონმდებლო ორგანოში 19 აგვისტოს დადგენილებით პარლამენტიდან უგზარ ერგემილზე ქუთაისში გადააქვთ. ქუთაისში ამავდროულად სრული დატვირთვით ამოქმედა საავტომობილო ქარხანა, რომლის მაღალხარისხიანი პროდუქცია ცულმალე მსოფლიო ბაზარზე გაიყიდება. ქუთაისურ მანქანას ფასის მაღალი ექნება, კილო 62 ლარი. ეკონომიკის მინისტრის ზურა პოლოლიკაშვილის განცხადებით, ქართული ეკონომიკა ისე ყვავის, რომ დროა საფრთხობელები დავდგათ, ჩიტებმა რო არ შეჭამოთ. რამდენიმე დღის წინ ირანში მიწისძვრა დაფიქსირდა. მიწისძვრა დაფიქსირდა საქართველოშიც, მაგრამ ირანი სჯობდა. თბილისის მერიამ გაითვალისწინა მოსახლეობის ერთი ნაწილის მოთხოვნა და ყოველთვის ბოლო შაბათ კვირას რუსთაველის გამზირი ნუდის ტურის სეირნობისთვის გადაიკეტება. შეეგუება თუ არა დედაქალაქის შიშველი ადამიანების რუსთაველზე სეირნობას, ამაზე თვითონ ხალხი გვიამბობს. რატომ ესალმები რა მოგწოშინა? კარგი არის, იმიტომ ხალხმა ნახოს რა კეთდება საქართველოში და აღარ იქნება ეს გამოსვლები, რა გამოსვლები და მე მიტინგები დაარსე რა. აღარ იყოს, იმიტომ რომ საქმე ჩანს რა კეთდება. შენ მარტო წახვალ დაუშვათ რომ ნახო ეს ქართული პროდუქტი თუ წავალ კი მეგობართან ერთად. აა არა ვიცი, მარტო შეიძლება. დიდი შემოვლებით მივალდა ნახავ დავათვალიერებ. იმიტომ რომ ჩვენია ქართული და იმის იმედი გვაქვს რომ შეიძლება უფრო უკეთესი იყოს ნაწარმი ვიდრე სხვა შემოსული თურქეთიდან. მოსასურველი იქნება რომ საქართველოს ყველა ქალაქში მოეწყოს, იმიტომ რომ ზოგიერთ ქალაქში რა უმრავლესობა ახალგაზრდობის საერთოდ აღარ ახცევს არც ქართულ კულტურას და აღარაფერს ყურადღებას. და ჯობია რომ ყველა ქალაქში მოეწყოს, იმიტომ რომ ქართულ კეთესად გაეცნობიან საკუთარ კულტურას და კარგი იქნება უბრალოდ რომ ქართულმა იცოდეს სადიდან მოდის მისი ფესვები და რა კეთდება მის ქვეყანაში. ძალიან გთხოვდა ერთი ზუგდიჩი რომ გაგვიკეთოთ ესეთი ამბავი. აი ქალაქია, საყვარელი ქალაქია და შეიძლება ეგეთი ის აშლაგი და რაღაცა არ არის მიჩეული იქ ეს ხალხი, მაგრამ რაღაცა რო იქნება ხალხისით გამოდიან იმიტომ ეს ცოტა ჭირს. მომღერალმა ნინო ჩხეიძემ კიდევ ერთი ახალი სიმღერა ჩაწერა, რომელიც სპეციალურად მისთვის დედმა იშხნელებმა დაწერეს. ახალი კულტურის სიახლეები. კონსერვატორიის საკონცერტო დარბაზში კიდევ ერთი სოლო კონცერტი გამართა ცნობილმა პიანისტმა ბადრი მალაზონიამ. კრიტიკოსების აზრით ბადრის ძალიან უხდებოდა თეთრი პერანგი. ბრედ პიტი ანჯელინა ჯოლის უკვე დაშორდა და ახალ სიყვარულს საქართველოში ეძებს. ბრედ პიტის თქმით, მისი ახალი მეუღლე უნდა იყოს ლამაზი ტელეწამყვანი გოგონა. საკუთარი ოცნება ხატია მელქაძემ გაგვაცნო. საქართველოში გაიხსნა ნადირობის სეზონი. პირდაპირ ეთერში გვერთვება ჩვენი კორესპონდენტი. დიახ, მე ახლა ვიმყოფები ტყეში ცნობილ მონადირესთან, ვასო ფაკაძესთან ერთად და მე მას რამდენიმე კითხვას დავუსვამ. გამარჯობა. გამარჯობა. და თუ შეიძლება პირდაპირ გვითხარით, რამ შეგაყვარათ საერთოდ ნადირობა? რატომ შეგიყვარდათ? ნადირობა ბაბუამ შემაყვარა. ბაბუა ჩემს უყვარდა ნადირობა, ესე იგი შეძო კილომეტრები ევლო ნადირობის გულისთვის, ეს ღამეებს ათენებდა. აი 41-ში დააავლო თოფსხელი, ხო? ახლაც არაა ჩამოსული. კარგი, საინტერესოა. და თქვენი აზრით საქართველოს აი რომელ მხარეს უფრო გამოარჩევდით? რომელი მხარე უფრო საინტერესოა ნადირობის თვალსაზრისით? მე გამორჩი სამეგრელოს მხარეს. გალი, გალის ტყე არის, აი არაჩეულებრივი არის გალის ტყე რა, მინდა გითხრათ, ესე იგი გალში ნადირობდი, კაი ტყე იყო, ჩასაფრებული ვარ და აფრინდა წყერი. წერი აფრინდა აყვა ყურძღელი. დათვის აფრინდა, აფრინდა. ეს როლი ამაა, ეს დაფნა, ეს დაფნა. ეს გააჩინა, თვითონ გალის წეს გააჩინა, გა.
კარგი და ყველაზე ისეთი დღე გაიხსენეთ თუ შეიძლება როდესაც ყველაზე კარგად ინადირეთ ყველაზე მეტი ცხოველი მოკალით ვიცი ერთი ადგილი ვიცი ერთი ადგილი ისი რა ვიცოდი თავიდან მელია მოვკალი ერთი მელიას მე ორი მგელი დავაყოლეს ზემოდან ორი მგელი მოვკალი დათვიც მოვკალი ეს ერთ დღეს ხო ერთ დღეს აბა ერთ ადგილზე დათვიც მოვკალი და ლომი რო ამოვიღე მიზანში და რო უნდა ვესროლო მომწვიდენ ზოპარკის დაცვა გადამიგრიფე ხელები რა შეგიო შენო შეასახე რა უნდა გეტო ჩემს ყალი კაცი ნადირო ბატონო ვასო მე მაპატიეთ მაგრამ მინდა გითხრათ რომ არ მომწონს ეს თქვენი საერთოდ გართობა პირდაპირ გეტყვით რა მაპატიეთ რა მე აღარ შემიძლია ახლა შევიკავო ემოციები როგორ შეგიძლია დახოცოთ აი ესე ცხოველები უბრალოდ ტურა კურდღელი ამ გელი დათვი რა სერჩით ვერ გავიგე კურდღელს რომელიც წეში თავისთვის დახტის და ჭამს ბალახს სტაფილოს რატომ კლავთ კურდღელს ვერ გავიგე ან დათვს რა სერჩით ან გელს ან შველს ასეთ ულამაზეს ცხოველს რომელიც წეში თავისთვის დაკონტროლებს კიდევ უფრო ალამაზებს ბუნებას თქვენ კლავთ როგორ შეგიძლიათ მოკლათ ეს ცხოველები როგორ კლავთ მათ თოფით გრაფონა ის იყოს ცნობილი მონაგირი ბატონო ვასო ფარაონი. გამარჯობა სპორტის სიახლეები განვაგზავნოთ. ნოდა რახალკაცი ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობიდან გადადგა. ამიტომ დღეს ქართული ფეხბურთის წარმატებებზე კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტმა ისაუბრა. გრძელდება საქართველოს იუმორისტული ჩემპიონატი ფეხბურთში. ხვალ თბილისის დინამო გორის ბილას უმასპინძლებს. ჯერ არა დინამოელები ხვალ უფრო სასაცილოდ ითამაშებენ, განაცხადა დინამოს ახალმა მწვრთნელმა, ზია კვირიკაშვილმა. ძალიან გვინდა ერთი სასიხარულო ინფორმაცია მაინც გითხრათ ქართულ ფეხბურთზე. ამიტომ გუშინ 1991 წლის 13 მაისს თბილისის დინამომ თასების მფლობელთა თასი აიღო. და ბოლო სამინდის პროგნოზი. როგორი ამინდი იქნება ხვალ? მოხვალ თუ არა ჩემთან? თოვლი იქნება ნეტავი კვალ. იქნები თუ არა ერთად? ლა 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 ლა